Михаил Саакашвили Марилос მომლოცველებთან ახალი მთავრობის მიერ რამდენიმე პროექტის შეჩერებაზე ისაუბრა. Პრეზიდენტი იმედს გამოთქვამს, რომ ეს საქართველოს აღმშენებლობის შეჩერების შეგნებული პოლიტიკა არ არის. Სააკაშვილის განცხადებით, ახალმა მთავრობამ პროექტების შეჩერებით 20,000 თანამემამულე სამსახურის გარეშე დატოვა. Ახლა ჩამოვედი არაბთა გაერთიანებული საემიროდან. Მე ყოველთვის მინდოდა, რომ საქართველო ყოფილიყო ისეთი გრანდიოზული, ისეთი ლამაზი, ისეთი განვითარებული და მართლა ჩვენ მივყავავით მისული იმ ზღვარს, რომლის იქით ასეთი სახის განვითარება იწყებოდა. Და ბევრი პროექტი უკვე იყო დაწყებული. აი ერთი პროექტი არის, აი ეს სასტუმრო 40 სართულზე მაღალი, ძალიან ლამაზი, რომელიც უნდა აშენებულიყო თბილისის ცენტრში და რომელიც დაასაქმებდა 20,000 ჩვენ თანამოქალაქეს. ხობის წყალზე უნდა დაწყებულიყო მუშაობა 1 იანვარს ჰიდროელექტროსადგურის შენებლობაზე და სამწუხაროდ შევიტყე, რომ ეს ხობის წყალის ჰიდროელექტროსადგურის გაჩერდა. თბილისის აეროპორტში დავფრინდი ახალი ასაფრენი ზოლი თბილისის აეროპორტის, რომლის შენებლობა დაიწყეთ ჩვენ რამდენიმე თვის წინ, გააჩერეს. ეს არის, თუ ეს არ გაკეთდება, საქართველო დაკარგავს 100,000 ახალ ტურისტს, ესე იგი შემოსავალს ძალიან ჩვენი ბევრი მოქალაქისთვის. ხობის წყალზე ელექტროსადგური, ეს არის დამატებით 10,000 სამუშაო.